საქართველოს დავით ყიფიანის სახელობის თასის გათამაშების მე-16 ფინალში გორის ქართლის სტადიონზე ბორჯომი ქუთაისის ტორპედოს დაუპირისპირდა. შეხვედრა ტორპედოელთა სრული უპირატესობით წარიმართა. შეხვედრის პირველი ტაიმი ტორპედოელთა გამარჯვებით 4-0 დასრულდა, ხოლო მეორე ტაიმში ბორჯომმა ერთი ბურთის გაქვითვა მოახერხა. მატჩი რთულ მეტეოროლოგიურ პირობებში მიმდინარეობდა. ტორპედოელთაგან ორი გოლი რიჩარდ ლუკამ, ხოლო თითო თორნიკე კაპანაძემ და მათე ცინცაძემ გაიტანეს. მერვედ ფინალის მონაწილე გუნდების კენჭისხრა უახლოეს მომავალში გაერკვევა, ხოლო კრისტალ ბეთ ეროვნული ლიგის რიგით მეცხრე ტურში ქუთაისის ტორპედო თბილისში მიხეილ მესხზე საჩხერის ჩიხურას დაუპირისპირდება. შეხვედრა 21 აპრილს ჩატარდება. შეხვედრა რთულ პირობებში ჩავატარე. ოედნის საფარი წყლით იყო დაფარული, რის გამოც კომბინაციური თამაშის ჩვენება ვერ შეგრძელა. ჩემი თამაშით ნაკლებად კმაყოფილი ვარ, რადგან მაქსიმუმის ჩვენება რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო შეუძლებელი გახდა.